wit op wit. Hoe kan nog het wit nemen? Wit op wit. Zet ik me niet aan op wit. Wit op wit. Kulebi, tu შეიძლება. Georgi Gabuni, 10, Sofani Jaradze, 10. Ushiki, Ushiki, Shvili, 9. Marina Beridze, 9. Da Lele Tsurtsumia, 9. Aplodismentebi. Gilotsa vam shedeks. Khalt, shegvaphaset. Jubilari dras, jubilaria da bodit barem bolonde misi dghe iqos da daitsqe. Gaxsnas, rogor jiuri. Pirdapir, ese. Daviqe. Chemi tskhrianit. Cheris erti minda vtkva rom ისეთი პოზიტივი მოდის ამ ადამიანისგან. ამ აქედან გამომდინარე პატიობ არასუფთა ნოტს, პატიობ რაღაცა ფრაზას, ბევრ ამას პატიობ, იმიტომ რომ თავარი აქვს მას. აი მას უყვარს ეს ადამიანები, ვინც დარბაზშია და მათთვის მღერის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ გილოცავ დღევანდელ დღეს და დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, მე ვფიქრობ რომ მე ვიდა რომ მოგესალმოთ ყველას და პირველ რიგში აღნიშნო სრულიად ძალიან ბევრი გენიალური სიმღერის ავტორი რუსა მორჩილაძე და მას მადლობა გადაუხადო ბევრი ძალიან კარგი სიმღერისთვის.
და რაც შეეხება გოგას, გოგა მინდა თქვა რომ ეს სიმღერა მაქსიმალურად აი მაქსიმალურად კარგად მოირგო, ჩემი აზრით, თუმცა მაინას დავეთანხმები შეფასებების ამ ნაწილში. ასე რომ ჩემი ცხრიანად მე მგონი ძალიან კარგი ქულა. ძალიან ამდუად, საფო. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მე და გიორგი ვლაპარაკობდით, უბრალოდ ძალიან ცოტა მომენტი, პატარა მომენტი ქონდა გადავლაპარაკების, იმიტომ რომ იმდენად მაინტერესებდა, როგორ განვითარდებოდა გოგა ამ სიმღერაში, რომ აი უცბად გადავლაპარაკე და ვუთხარი, რომ ეს ის შემთხვევა არის, როდესაც მისი მეტალი, მისი რაღაცა ხმის დიაპაზონი, ხმის სიძლიერე გამოჩნდა, სრულყოფილი იქნებოდა ეს ესე ვთქვათ, შესრულება, ასე ვიტყოდი მე და პრინციპში იყო კიდევაც სრულყოფილი პატარა-პატარა ნაწილების გამოკლებით და ამაში ხელი შეუშალა მას მხოლოდ და მხოლოდ ნერვიულობა, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ძალიან განიცადა, ვიცი რომ რთულია, ესე ვთქვათ, კონკურსის ამ ტურის გახსნა თან ასეთი გენიალური სიმღერით, არაჩვეულებრივად მოირგო. მე არ დავამთავრებ, კიდე შემიძლია ბევრი ვილაპარაკო, ამიტომ ჯობია გიორგიზე გადავიდე, იმიტომ რომ მასაც მოკლე დაჩა სათქმელი. მოკლე, აი ძალიან მოკლე უნდა. მეც ვიტყვი სოფო შენიცი, მე ეს მიცქვამ სხვა დროსაც, კონკურსებს ახურინებენ საუკეთესოებს და აგრეთვე ახსნევინებენ საუკეთესოებს. იმიტომაც გახსნა დღევანდელი დიდი კონცერტი ლელამ. ბრავო! ბრავო! შეიძლება კონკურსატებს დიახ, კონკურსატებს შორის პირველი არის გოგა. პირველი არის გოგა და გოგა არის ერთ-ერთი საუკეთესო. დიახ, მე წინა კონცერტზე ის შევადარე თავისთვის წნარად მოჩუხჩუხე ნაკადულს, მაგრამ დღევანდელი შესრულების მერე მე უკვე ასე ვიტყვი. ჩანჩქერს? არა. აგა? ნაკადულით იწება ყველა დიდი მდინარე და მე დავინახე დღეს ემოციების უდიდესინი აღვარი გოგაში. ეს სიმღერა საუბრობს სიყვარულზე, რომელიც იძულებული ხარ რომ მიატოვო და თავიდან გვაჩვენა გოგამ აი სითბო სიყვარულით გამოწეული ტკივილი, ტანჯვა, გაბრაზებაც კი. ამიტომ ის რაც გააკეთა გოგამ, ეს არის გრძნობების კალეიდოსკოპი ჩემთვის და ნამდვილად მე დამჩაშთაბიჭლება რომ ვიღაც კონკრეტულს უმღეროდი გოგა. უმღეროდი? ძალიან ძალიან ფერაში ნუიჭრები ახლა. უმღეროდი? ჩვენს ფეროში ნუიჭრები, ჩაფულებია. ეს გოდი უფხერო და მე ნებისმიერ შემთხვევაში გოგას წარმატებას უსურებ მუსიკაშიც, პირაცხოვრებაშიც და ყველაფერში. და კონკურსში რა თქმა უნდა. მოდით ნახოთ ქულათა ჯამი. მაშასე გოგა გიორგელაშვილს აქვს 47 ქულა.